თუ დაუკვირდებით, რუტინის 100%-ით დაცვა გაცილებით ადვილია, ვიდრე 98%-ით დაცვა. ეს პარადოქსულად ჟღერს, მაგრამ ეს ესეა. რატომ? მოდი დავუკვირდეთ ერთ ნიუანსს. რუტინის 100%-ით დაცვა გამორიცხავს დაშვებას. 100%-ით ასრულებ შენს რუტინას. ყოველ დღე აკეთებ ერთი და იგივეს, ყოველგვარი დაშვების გარეშე. და 98%-ით დაცვა უშვებს გარემოებებს, უშვებს რიტმიდან ამოვარდნის მომენტს, ხო? და მერე ისევ რიტმში ჩაჯდომისთვის ცალკე ძალისხმევის ძიება ხდება საჭირო. მოკლედ, მეტი მენეჯმენტი და დამატებითი ძალისხმევა სჭირდება 98%-ით რუტინის დაცვას და შენარჩუნებას. და ეს ასევე ძლევამოსილი იდეაა გონებაში სატარებლად. ამიტომ კარგი ნათქვამია და უკვე მგონი მესამეჯერ ვამბობ ამას, ხო? პროფესიონალია ის, ვისაც რუტინის კეთება შეუძლია დაუღალავად. სრული პოდკასტის მოსასმენად ლინკი იხილეთ კომენტარში.